რეგიონში მიმდინარე გეოპოლიტიკურმა ძვრებმა ევროპა და აზია აიძულა გადაეაზრებინა შუა დერეფნის ეკონომიკური თუ პოლიტიკური მნიშვნელობა. ეს დერეფანი კი მოიცავს საქართველოსაც როგორც გზას, რომელიც აზიას ევროპასთან შავი ზღვის გავლით აკავშირებს. მსოფლიო ბანკმა 27 თებერვალს ანგარიში წარადგინა, სადაც დერეფნის სამი ქვეყნის, საქართველოს, აზერბაიჯანისა და ყაზახეთის პოტენციალსა და ამ ქვეყნებში არსებულ დაბრკოლებებზეა საუბარი. შუა დერეფანი, რა თქმა უნდა, არსებობდა და ის ემსახურებოდა კავკასიის ქვეყნებს. დაეხმარა ყაზახეთს თავისი საქონლის დიდი ნაწილის ევროპაში ექსპორტში, ასევე ჩინეთში. ბოლო ორი წლის განმავლობაში რაც შეიცვალა არის ის, რომ სხვადასხვა გეოპოლიტიკური მიზეზების გამო ეს გახდა ადგილი, სადაც ხალხი ეძებს პოტენციურ სახმელეთო ხიდს. ამან გაზარდა როგორც ინტენსივობა, ასევე შესაძლებლობა, რაც აქვს შუა დერეფანს. შუა დერეფნის ინფრასტრუქტურულ თუ ლოგისტიკურ გამართვას დიდი დრო და ინვესტიციები სჭირდება, რათა თავისუფლად გაატაროს გაზრდილი რაოდენობის ტვირთები. სწორედ ამიტომ რეგიონის რამდენიმე ქვეყანაში ფიქრობენ, რომ ერთიანი მიდგომით გაუმკლავდნენ სხვადასხვა პრობლემას. გადაწყვეტილება არის მიღებული და დაფუძნდეს ერთიანი კომპანია, რომლის დაფუძნებელი იქნებიან საქართველოს რკინიგზა, აზერბაიჯანის რკინიგზა და ყაზახეთის რკინიგზა, სწორედ იმ მიზნით, რომ მოხდეს ერთიანი სატარიფო პოლიტიკის განხორციელება კორიდორში და ერთიანი ოპერატორი განსაზღვრავს კონკურენტუნარიან ფასებს და სექტორისთვის მისაღებ გადაზვდის პირობებს. ეკონომიკის ექსპერტები კი მიუთითებენ იმ პრობლემებზე, რომლებიც საქართველოს ინფრასტრუქტურისა და ლოგისტიკის მიმართულებით აქვს. მიაჩნიათ, რომ აუცილებელია ეს სასწრაფოდ მოგვარდეს, რათა ქვეყანა საერთაშორისო სტანდარტებს მიუახლოვდეს. პრობლემა დგას იმაში, რომ ჩვენ არ ვართ სამწუხაროდ ჯერჯერობით ინფრასტრუქტურულად მზად. საქართველოს რკინიგზა არ არის მზად, რომ გაატაროს ამ რაოდენობის ტვირთები, არ გვაქვს ღრმაწყლოვანი დიდი პორტი და სამწუხაროდ ანაკლის პროექტიც იგვიანებს, ვიცით ხო, რა მიზეზების გამოც. შესაბამისად, იმისთვის, რომ ეს ეკონომიკური პოტენციალი მთლიანად დავითვისოთ, ხო, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ უფრო სწრაფად და აქტიურად ვიმუშაოთ საქართველომ, იმისთვის, რომ შესაბამისობაში ვიყოთ ამ საერთაშორისო სტანდარტებში. რუსულმა აგრესიამ უკრაინაში შუა დერეფანი კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახადა მთელი მსოფლიოსთვის. ეს არის გზა, რომელიც ჩინეთიდან მოდის, შუა აზიის ქვეყნებს კვეთს და სანამ ევროპამდე მიაღწევს, გაივლის კასპიის ზღვასა და საქართველოს. და რაც ყველაზე მთავარია, ეს გზა გვერდს უვლის რუსეთს და სხვა ზოგიერთ ტრადიციულ მარშრუტს. ამ მხრივ კი საქართველო ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მის აღმოსავლეთით დაახლოებით 9 ქვეყანას არ აქვს მსოფლიო ოკეანეზე გასასვლელი. გარდა ამისა, შუა დერეფანია მნიშვნელოვანი ქვეყნის უსაფრთხოებისთვისაც, რადგან სწორედ ევროკავშირის, თურქეთისა და ჩინეთის ინტერესია, რომ ეს გზა დაცული და განვითარებული იყოს.